მოგესალმებით. საქართველოში პენსია აუცილებლად იქნება 1000 ლარი. Ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში შესაძლებელია და გარდაულად აუცილებელია საქართველოს მოქალაქეს ჰქონდეს 1000 ლარიანი პენსია. Დღეს ქართულ პენსიონერს არ აქვს შესაძლებლობა გაუძლოს იმ მინიმალურ გამოწვევებს, რომელიც მას ყოფით ცხოვრებაში აქვს. ქართული ოცნება ზრუნავს მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ინტერესებზე და საკუთარ ჯიბეზე. ლეოს ლიდერის მამუკა ხაზარაძის ინიციატივა არის დღეისთვის უკვე დათვლილი, შეფასებული ექსპერტების, ეკონომისტების მიერ და 2024 წლიდან შესაძლებელია და გარდაუვალია, რომ პენსია გაიზარდოს რეალურად და მნიშვნელოვნად და ის შეადგენდეს 1000 ლარს. ქართული ოცნების პირობებში, სანამ ისინი ზრუნავენ საკუთარ ჯიბეებზე და გაჩერებულია მეგაპროექტები, კორუფცია, სატენდერო დანაშაულებრივი პოლიტიკა ანადგურებს ქართულ ბიუჯეტს, ეს იქნება შეუძლებელი. შესაბამისად, გარდაუვალია და მნიშვნელოვანია, რომ შეიცვალოს ხელისუფლება და 2024 წლიდან განხორციელდეს ის მეგაპროექტები, რომელზეც იღებს პასუხისმგებლობას ლელო. ეს არის ანაკლიის პორტის მშენებლობა. Მისი ამუშავება ეფექტურად და რეალურად. ეს არის ანაკლია ქალაქის მშენებლობა და მისი თანდევი ინვესტიციების მოზიდვა. ეს არის იმ თანამშრომლების, არარეგისტრირებული თანამშრომლების, არა ძირითადი შემადგენლობის 80%-იანი შემცირება საჯარო უწყებებში, რომელიც გამოათავისუფლებს საქართველოს ბიუჯეტიდან 500 მილიონ ლარს. ეს არის დამატებითი მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს საკუთარ თავში აზარტული თამაშების ბიზნესის დამატებით დაბეგვრას, რომელსაც არ მოაქვს სიკეთე ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის. სახელმწიფო შესყიდვების სამართლიანად ჩატარება, კორუფციასთან ბრძოლა და საერთაშორისო ინვესტიციების მოზიდვა, რომელიც გამოათავისუფლებს ამ ქვეყანაში უზარმაზარი ოდენობის ფინანსებს, რაც უნდა მიემართოს ამ ქვეყანაში ხანდაზმულთა და პენსიონერთა მინიმალურად მაინც ღირსეულ ცხოვრების სტანდარტებს, რაც გულისხმობს საკუთარ თავში 1000 ლარიან პენსიას. ეს არის ევროპული სტანდარტი, როცა ამ ქვეყანაში ქართული ოცნების დათვლით 1700 ლარამდე არის საშუალო ხელფასი, 60% უნდა იყოს მინიმუმ პენსიონერთა შემოსავალი და პენსია ამ ქვეყანაში, რასაც ლელო აუცილებლად გააკეთებს და შეძლებს. ეს არის მარტივი სქემა, რომელიც შესაძლებელია სწორი მუშაობით, რასაც ლელო აუცილებლად გააკეთებს მოქალაქეებისთვის და საქართველოს სახელმწიფოსთვის. თქო ბატო სურგულაძეს. გამარჯობა. დიახ, რატო არის დება საქართველოსი პენსიები? ან ის ზრდა, რასაც სახელმწიფო აღნიშნავს ხოლმე, ინფლაცია სრულად ლაპავს და ის მწყიდვა რუნალიანობა იმ პენსიის, ზოგჯერ უფრო მომატებული პენსიის არის იმას ენაკლები, რაც იყო ძველი პენსია 2-3 წლის წინ. დიახაც კორუფციული სქემები, დიახაც ის ვითო მეგაპროექტები, რომელიც არის ან ერთპირთან მოლაპარაკებით, ან კორუფციული გარიგებებით. ჩვენ არ ვაპირებთ არც ერთი მეგაპროექტის შეჩერებას. პირიქით, ახალი მეგაპროექტები, ახალი სტრატეგიული პროექტები, რომელიც მოიტანს და გაზდის ქვეყნის დოლარს და მოგცემ საშუალებას გავზარდოთ პენსიები. მაგრამ კიდევ ძალიან აღსანიშნავია ის ფაქტიც, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ესა ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, რომელიც ქვეყანაში შემოიტანს ახალ პროექტებს, ახალ დაფინანსებებს, ახალ ინვესტიციებს და სახელმწიფოს მისცემ საშუალებას, რომ ბიუჯეტის თანხები მიმართოს ადამიანების კეთილდღეობაზე. სრულად აქვს იმის საშუალება ხელისუფლებაში, რომ მოვალთ, რომ საქართველოს ბიუჯეტი 4 წლის განმავლობაში, შეიძლება უფრო ნაკლებ დროში, 60 მილიარდი გახდეს. დიახაც 60 მილიარდი და ეს არ არის წინა საარჩევნო დაპირება. არა. ქვეყანა ფასდება იმითი, როგორ ზრუნავს ბავშვებზე და ხანდაზმულებზე. ხანდაზმულების კეთილდღეობა ის, რომ ადამიანებს არ უნდა ეშინოდეს ხვალინდელი დღის და უნდა კონდეს ღირსეული პენსია, ეს არის ამოცადა და სრულად შესრულებადი ამოცადა.